მოგესალმებით მეგობრებო. დღეს ვითამაშებთ Shrimp Games. იგივე კალმარის თამაშებს. ყველამ დაივიწყა და მე არ დავიწყე და დავივიწყე ეს თამაში. ახლა ბევრი ხალხი თამაშობს, მაგრამ მაინც ვითამაშებ. ასე ვთქვათ. და მოვიგო ეს ტური. ნუ 450 რუბლები ვარ. რა სულ შეიყრება, ვიცი. აბა, მალე მგონი მალე მინდა რომ დაიწყოს. ბოდიში ახალი თამაში. შოპ, აბა შევდით რა არის? ნუ ამან ჯერ ფული უნდა და ჯერ ფული არ გვაქვს, ჯეკპოტი ეწერა და მოდი დავსქიპოთ და მეორე სეზონი შევიდე. აი რატომ ვერ ვრთავ? აა პირველი სეზონის აირჩიეს. და რა ვიცი, შეიძლება მოვიგო ეს თამაში და ძალიანაც გამიხარდება თუ მოვიგებთ ამ თამაშს, ყოველი ბედზეა თამაში. რა ვიცი, შეიძლება მოვიგო ეს თამაში. ახლა მალე დაიწყება პირველი თამაში, რომელსაც ქვია წითელი შუქი, მწვანე შუქი. ბოდიში მეგობრებო, ცოტა ხმა ჩაღრჩილი მაქვს და კარგად ვერ ვსაუბრობ რა. აქვე ორი წუთი გვაქვს დრო. აბა ერთი, ორი, სამი. არა, არ დაწყებულა და ერთი, სამი. ბა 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 ბა. არ დამიჭკიანო, არ დამიჭკიანო, არ დამიჭკიანო, არ დამიჭკიანო, არ დამიჭკიანო. არ დამიჭკიანო. წავედი, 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 წავედი. აუ, ჯერ სადაა მეგობრებო? რამდენი მეტრი იქნება, კილომეტრი იქნება მეგონი. წავედი, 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 წავედი. დაუჭკიანო მეგობრებო. არა, ფუში არა. ნუ ერთი წუთი დარჩა, ერთი წუთი. აბა, აბა, რა მოხდება ამ წუთში? ლამედ გავინძერი მეგობრებო და გადავრჩი. დამიჭკიანა, მაგრამ არ მუხტარ ვარ, ცოცხალი ვარ და გავიარეთ მეგობრებო ეს ეტაპი და დაგებრუნდებით მომდევნო ტურში. მე მგონი ჩემი აზრით ასაჩევი იქნება. 4, 3, 2, 1. იქნება, მოდი დალგონა იყოს პენტაგონი თუ როგორც ქვია, არ მინდა. რადგან რთულია მისი გავლა. ვინც არ იცით, ვინც ეს თამაში ნუ გემიცით, გადაიღო ბევრმა ტიკტოკერმა, ქართულმა ტიკტოკერმა, მაგალითად ნანო ნეკომ და ასეთებმა ბევრმა გადაიღეს და მეც გადავიღე. რა ვიცი. შეიძლება მოვიგო და ბედზე გქონდეს, და შეიძლება ბედზე გადავრჩე, ან რა ვიცი რაც მოხდება. რა ვიცი რა მოხდება ამ თამაშში, ცოტა რა ვიცი რა მოხდება. მაინც და მაინც ეს არის მაინც და მაინც და მაინც დალგონა, არა, პენტალღონი როგორც ქვია, არ ვიცი, დამიწერეთ კომენტარებში. აქ უნდურად არა მეგობრებო, აქ უნდა გაიქცე, როგორ საჭიროა ისე გაიქცე. გავიკრიბე ძალები. მიდი, მიდი. თუ მოვკვდები მეგობრებო, თამაში სრულდება. თუ მოვკვდები, თამაში სრულდება. აბა წავედი, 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 წავედი და აქ არის იმის დაყენება, არა, იგივე ამოტრიალება, ამოვატრიალეთ. წავედი, წავედი, პირველი მივდივარ, ჯერჯერობით ვერ დააყენეს. იმას უნდა მივარტყე, ხა ეგ ნახე, ეგრევე მივარტყა. ვარა ცოტა, ცოტა აქეთ გამოვდიოთ. ეგ არის, მოვარტყი, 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 აბა წავედი, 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 წავედი. აბა აქ, აქ. აა ეს მერთულება მეგობრებო, მე ყველაზე მეტად. მოვარტყი, მოვარტყი, ოპა, ეგ არის. ეგ არის, ეგ არის, ეგ არის. ეგ არის. ეგ არის, ეგ არის, всё, გავიარეთ. ესეც გავიარეთ, აბა გადავედით მე მესამეზე, მგონი აქ ეს უნდა დააყენო. იქ არის, ესეც გავიარეთ. ხო, ეს გავიარე. და დამრჩა ბევრი, ვიცი კიდე ძალიან ბევრი. აქ უნდა ავკენწლო. ერთი, ორი, ეს მესამეა, ოთხი, არა, შემიშალა. ამერია, ბოდიში. და გავიარეთ მეგობრებო. ესეც და დაველოდოთ აბა სხვებს, რეებს იზამენ. ჯერჯერობით ეს მეოთხეზე დგას და ბოლო დარჩა გასავლელი ამ ბიჭს, რომელიც ვერ იმას კენწლის, ხო კენწლის, წაიქცა ისევ. და ჩემი აზრით აი ის გოგონა მოკვდა რა. ჩემი აზრით ეს ბიჭი მოკვდება. აა შემიშალა გავიდა, გავიდა. ნუ მე მგონი აქ ვერ გავივლის, აქ ვერ გავივლის. არა, არა, კარგად გადის, არა, ბოდიში, ბოდიში. ბოდიში, არ ვიცი რა მიმართ. მეგობრებო, აბა ჩემი ახლა გაფეთქებულად გესმით და ბოდიში, ბოდიში, რა ვიცი, მას აუცილებლად გამოვასწორებ. ნუ უკვე 12 წუთში შემდეგი თამაში იქნება, რომელსაც ქვია, ან არ მე ვის ექნება სიმღერა რო არის გუგურე, გუგე, ესეთი სიმღერა რო აქ, ან შემდეგი იქნება თუ არა, არა, ბოდიში შემშალა, ან hide and seek-ი იქნება, ან არ მახსოვს, არ მახსოვს. ზუსტად არ მახსოვს რათა, ან hide and seek-ი, ან აუ, hide and seek-ი, ან მინგული იქნება, მე ასე მგონია. ჩემი აზრით მინგული იქნება, ასე ვთქვათ, მინგული. აა, შევგადიგეთ. ფული იყრება, ასე თუ ისე, კარგი ფულია, ეს მე მოვიგე ამ თამაშში. ძალიან კარგი იქნება, გახსოვთ ალბათ Squid Game-ი რო გადავიღე, აი ეს ვიდეო რო გადავიღე, ალბათ მოვიგეთ, სამ აკაც მოვიგეთ მეგონი. აი, ჩემი აზრით მეტი ეს იყოს, მაგრამ ისე რომ წავაგებ ამ თამაშში. იმიტომ რომ ძალიან ცოტა დავრჩით. რამდენი ვართ, რამდენი ვართ კაჩი? ახლა მე მგონი ვართ 10. 14 ვყოფილვართ. ნუ რავი შეიძლება იყოს. რავი, 1 2 1 2 1 2 1. ნუ არ გამოვწვევთ. 4 3 2 1. ეს იყო შემდეგი თამაში. ტრიალი, როგორ არის არ ვიცი. აბა, აქ თუ მოვიგეთ მეგობრებო, გამართლება მგონია, იმიტომ რომ აქ ამ თამაში სულ აი ამ ტურში ვაგებდი ამ თამაშს. ამ ტურში ვაგებდი სულ, ამ ტურში ვხდებოდი, იმიტომ რომ ხალხი იყო და მე გაშლილი ვიყავ. აქ ბევრი გაგშობია. 7, 6, 5, 4, 3, 2, 1. აბა რამდენი იქნება? 2, 2, 2, 2, 2, 2, 2. განდრა უნდა გავიდეს, უნდა გავიდეს ერთი. არ. აი კიდე იქ ერთი წალი, ერთი წალი. აბა მოდი, აი, მოდი, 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 და მოდი. ოხ, ამის მოვხვდი მეგობრებო და დრო მალე მიდიოდა. რა ხდება იქ? ვერ ვხედავ, ცუდად ვხედავ. არ დამეჭირია, ხო, გახსოვთ თამაში. შევძდე რო ბიჭო. ნუ ერთი და მომდევნო ტური. დიახ, მომდევნო ტური. და აქ უკვე ჩვენი მოვხდები მეგობრებო, იმიტომ რომ იქ ძლივს მოკლედ ახლა წარმოედგინა და გამოხდება. აი ის რო არ არის, ბევრი კარი რო არ გაღებული, რაღაც ძალიან ცუდია. ერთი რაღაც სამი-ოთხი კარია გაღებული. აბა, აბა, რამდენი ერთი კაცი, ძალიან კაი, ძალიან კაი. გავდი. დავუჭი. აუ, არა, არა. არა, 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 მეგობრებო, აქ ვერ მოვკვდები ახლა. მე, არ ვიცი, როგორ ხო აი ეს წვერი მიჭირს რა. აი მეგობრებო, მოვხდი. ვცდობდი რომ მაგ ავტოში მოვხდებოდი, იმიტომ რომ მიჭირს ამის გამო. აბა, რა თუ გამიმეორებინებს, არა მეგობრებო, ნახვამდის მეგობრებო, ამ დროში რო ვაგებდი და არ მიგვირდა ეხლა რომ მოვხდებოდი, ეხლა კარგად მეგობრებო, მომავალ შეხვედრამდე, ბაი ბაი.